გამარჯობათ, მოგესალმებით ყველას, მივესალმები ყველა ჩვენი არხის მაყურებელს და ვინც ჩვენ გვიყურებს. თუ მოგწონთ ჩვენი ვიდეოები, გამოიწერეთ არხი, დალაიქეთ, დააკომენტარეთ და ეხლა კი გადავიდეთ დღევანდელ ვიდეოს. დღეს შემოგთავაზებთ ვიდეოს, როგორ გამოვიტანოთ ფული, ანუ თანხა PayPal-იდან. ესე და თუ თქვენ გაქვთ არხი YouTube-ზე ან შეიძლება ვაჭრობდეთ იმ ბაიზე, ან გინდათ რომ ივაჭროთ ზღვაზე იმ ბაიზე, თანხა ვერ გამოგაქვთ PayPal-იდან, მე დღეს გასწავლით როგორ არის შესაძლებელი PayPal-იდან თანხის გამოტანა. შევდივართ PayPal-ზე, ალბათ იცით რომ ინტერფეისი გაახდა. აი ვაჭერთ აქ თანხის გამოტანა. თავისთავად ჯერ რეგისტრირდებით, თუ არა გაქვთ და ალბათ გაქვთ ამ ვიდეოს თუ უყურებთ და თანხა ვერ გამოგაქვთ. ეს კარტას რომ ამატებთ Mastercard-ს, ამ კარტაზე ფულს ვერ გაიტანთ, იცოდეთ, აუცილებლად არის საჭირო რომ გქონდეთ ანგარიში ამერიკაში. ეს აი სხვანაირად თანხის გატანა შეუძლებელია დღესდღეობით საქართველოში. ამიტომ რა უნდა გავაკეთოთ, გასწავლით ეხლა. აი აქ რომ დააჭერთ, თხოვს რას? ნახეთ რა გთხოვს. აი აქ უნდა შევიყენოთ, ესე იგი უნდა გქონდეთ use bank account, ესე იგი ამერიკულ ბანკში უნდა გქონდეთ ანგარიში გახსნილი. ეხლა რა უნდა გავაკეთოთ? უნდა არის ასეთი საიტი, შეიძლება იცოდეთ payoneer.com. ეს ყველაფერი ეს ამ საიტის ისინი სილკები იქნება ქვევით აღწერაში, დავტოვებ აუცილებლად. შევდივართ ამ საიტზე, რეგისტრირდებით. შეგვაქვს ნამდვილი ინფორმაცია ყველაფერი, მისამართი ეს ყველაფერი აუცილებლად. იმიტომ რომ როგორც კი დარეგისტრირდებით და საჩუქრად, ესე იგი ჩემ ლინკზე რომ გადახვალთ, ამ საიტზე საჩუქრად 25 დოლარს მიიღებთ ანგარიზე, ოღონდ როცა ჩაირიცხება ანგარიზე პირველი 100 დოლარი და დაგერიცხებათ პლუს 25 დოლარი საჩუქრად, რომ იცოდეთ. და კიდევ რა არის, ესე იგი როგორც კი დარეგისტრირდებით ამ საიტზე, მიახლოებით ჩემთან დაჭირდა 2 კვირას ჩამოსვლას, გამოგიზამნეს ეგრევე პლასტიკურ ბარათს. პოსტით მოგიღებათ სახლში პლასტიკური ბარათი. შემდეგ ესე იგი შეხვალთ ამ საიტზე, შევიყვანთ პინ-კოდს, პინ-კოდი იქნება იმ წერილში პლასტიკურ ბარათთან ერთად, რომ გააქტიუროთ პლასტიკური ბარათი. და რომ იცოდეთ მომსახურებების წლიური პლასტიკურ ბარათზე არის, შეგიძლიათ თქვენც ნახოთ საიტზე, მაგრამ გეტყვით. წლიური მომსახურებების არის 25 დოლარი წლიური მომსახურებების ბარათის, ესე იგი ყოველ წელში 25 დოლარს რას წაგართმევთ, პირველი ჩანარიცხი 100 დოლარიდან, როგორც კი თქვენ დარეგისტრირდებით ჩემი ლინკიდან, ესე იგი 65 დოლარს საჩუქრად მიიღებთ და ფაქტურად 65 დოლარს პირველ 100 დოლარზე რომ ჩაეცხათ, აგერიცხებათ 25 დოლარი და თავისთავად 65 დოლარს ისე წაგართმევთ. და იქნება ერთი წლის მომსახურების ფული, რომ არ შევა 65 დოლარში, ასე რომ ვთქვათ, გამოგივათ ერთი წელი ფაქტობრივად უფასოდ და ფულის გამოტანა რომ იცოდეთ, ფულის გამოტანა ესე იგი 100 დოლარზე არის 3 დოლარი ნახევარი პროცენტი, 3% ნახევარი და უბრალოდ რომ ანგარიში შეამოწმოთ, მიაქვს 1 დოლარი რომ იცოდეთ, ან სიტყვაზე მაგალითად 100 დოლარი გაქვთ თანხა დარჩენილი ბარათზე. თქვენ შესაძლოა დაწერეთ 15 დოლარი. ფულს არ მოგცემთ, მაგრამ 1 დოლარს მაინც წაგართმევთ, რომ იცოდეთ, ეს წინაზე რა უნდა შეგიშალოთ. ამიტომ უნდა იცოდეთ თანხა რამდენი გაქვთ ანგარიშზე. და ან თუ შემოწმებთ, ესე იგი უბრალოდ შემოწმებაზეც კი 1 დოლარი მიაქვს, რომ იცოდეთ. შემდეგ რას ვაკეთებთ? შემდეგ ვაკეთებთ აი აქ აუცილებლად. მეცა გადავალთ ჯერ მთავარ ფუნქციაზე. My account-ში, ასე რომ შევხვდეთ მე my account-ში. შედიხართ სადმე გადახვიდეთ შედი. შემდეგ შევდივართ აი აქ. და აქ გთხოვს ინფორმაციას რა, ზუსტად არ მახსოვს, მე დიდი ხნის უკან შევიტანე, მე მგონი ერთში დაჭირდება პირადობის ასლი, ან გადავუყევთ ტელეფონით პირადობას სურათს. და აქ გავუგზავნით და აქ უნდა, დიახ, ეს ქვევით დაჭირდება პირადობა, აქ დაეწერება, მე გაგზავნილი მაქვს და ზევით უნდა დაწეროთ ესე შენი ანკეტა. ეს ანკეტა რას ნიშნავს? უნდა დაწეროთ რა უნდა მიწეროთ რა ინგლისურად, ოღონ ვინც ხარ ინგლისური, უნდა დააწეროთ იმას, ესე ნორმალურად რომ ახსნილი რომ იყოს წერილში, რომ ესე იგი უნდა აუხსნათ რაში გჭირდებათ. რაში აქ ესე ინფორმაციას მიწერთ, არა შემეშალა ბოდიში, აქ რომ მიწერთ ინფორმაციას, მე აი აქ წერია свяжитесь с нами, დაგვიკავშირდეთ ჩვენ. ეს როგორც კი დაეწერება ასე პრედოსტავლენ. ეს შემოწმებულია რა დაეწერება. მოგივართ წერილი რომ შემოწმებულია email-ზე. შემდეგ გააჭერთ აქ რა გაიხსნება და განახეთ. და დავიყვანოთ რუსულ ენაზე. აი აქ გააჭერთ შემდეგ და ატვრავით საաբშენი. ნუ თუ გინდათ ჩატში რა შეგიძლიათ. უკვე მაქვს აკაუნტი. დააჭერთ აქ. აქ კიდევ შესვას ითხოვს. შემდეგ აქ მიუთითებთ პარტნიორს, თუ თქვენ YouTube-ის არხი გაქვთ, უბრალოდ ამ პარტნიორ სისტემაში ხართ ჩართული YouTube-ის არხს და შეგიძლიათ მიუთითებთ აქ. ან რავი, აქ უნდა აირჩიოთ რა რამე ერთი სიტყვით, რა თქვენთან უფრო ახლო არის, ასე ვთქვათ, დიდი მნიშვნელობა ამას არ აქვს. შემდეგ ამოვირჩევთ კატეგორიას. გეტყვით ახლა რომელი კატეგორია უნდა გაარჩიოთ. აი ამ შევხვალთ. აი მე შემდეგ დააჭერთ აქ. აი აქ შემდეგ დააჭერთ. აქ და короче აგე რა ნახეთ არ წავიკითხავ და დააპაუზეთ და მე ზუსტად ასე დააჭირეთ. და ესე იგი აქ უნდა დაწეროთ, ეხლა მე არ დავწერ ინგლისურად წერილს, თქვენ უნდა დაწეროთ. ესე ნორმალურად უნდა აუხსნათ, ესე იგი უნდა დაწეროთ რომ ჭირდება ამისთვის და ამისთვის, ესე ამერიკაში ან გარეში და უნდა ესე იგი სადაც მაგალითად PayPal-ზე უნდა გქონდეთ მიახლოებით $1 და $2 არა, ოღონ მიახლოებით $100 მაინც უნდა გქონდეთ იმ წუთში ანგარიზე რომ გადავუღოთ PayPal-ს, მე YouTube-ზე მაქვს არხი და იქ გადავუღე ჩემ არხს YouTube-ზე, მე გადავუღე PayPal-ზე, ნამდვილად ფული მაქვს PayPal-ზე და მივწერე რომ ასე და ასე ვერ გამომაქვს, ესე იგი PayPal-ზე მეიცხა ფული და სამწუხაროდ ვერ გამომაქვს და მინდა რომ გამოვიტანო. და მოგივათ მერე ესეთი წერილი, განახებთ ახლა როგორი წერილი მოგივათ. ისე აქ მიკისდებათ ერთი სიტყვით. აი მე ჯერ პირობიდან მოსვლია წერილი და ველოდები. აი წერილში უნდა მოგივდეთ ესეთი რაღაც რა. ესეთი საბუთებით უნდა მოგივიდეთ წერილი. და აი ეს კოდი აი რომ ეს კოდი არის, უნდა შევიყვანოთ აი აქ. ნახეთ. ეს გავთიშოთ. აი ამ კოდს. აი აგერ არის, აი აგერ მომუშნავ. აი ამ კოდს ანუ PayPal-ზე ანგარიში უნდა გქონდეთ, ეხლა მე არ მაქვს, იმიტომ რომ ვამოწმებს, ცოტა თანხა მიაქვს. აი დააწერა უკვე ბანკის სახელი. შემდეგ ამას აჭერთ. და შემდეგ აჭერთ ამას. ეს ნამდვილად რა ხომ თუ ანგარიში არ მაქვს, არ ვიცი თუ იზამს. არა, იმიტომ რომ ანგარიშზე არ მაქვს, მგონი შესამოწმებლად $3 თუ რაღაცა უნდა, ეხლა არა მაქვს ანგარიშზე დავხატე სამწუხაროდ ფული. წაგართმით ანგარიშზე ის Payoneer-ის ანგარიშზე უნდა გქონდეთ ფული, უფრო სწორად აქ კი არ უნდა გქონდეთ. Payoneer-დან წამოვიღებთ აქეთ თანხას და მე უკან დაგიბრუნებთ ისევ PayPal-ით, თუმცა რომ შეამოწმოს, რომ დაატკიცოს, რომ დაამტკიცოთ, რომ ნამდვილად თქვენი ანგარიში არის. და ეხლა უკეთესი არის ესე ვისაც იგივეს აკეთებთ თუ მაღაზია გვაქვს სიტყვაზე იმ ბაიზე, ან გინდათ გახსნა, იმ შემთხვევაში უკვე 100%-ით დაგიმტკიცებენ ანგარიშს. ესე იგი ამერიკის ანგარიშს 100% გაიკეთებენ, ასე რომ ვთქვათ, აქ YouTube-ზე თუ არხი გაქვთ, აქ 50-50-ია რა, შეიძლება დაგიმტკიცო, შეიძლება არ დაგიმტკიცო. გაგიკეთონ ეს წუთ ანგარიში, ვირტუალურ ანგარიშს იკეთებენ ამერიკაში, შეიძლება გაგიკეთონ და თუ აპირებთ ბაიზე მაღაზიის გახსნას ან გაქვთ მაღაზია და თანხა ვერ გამოგაქვთ, აი ამ გენისთვის კი ამ ხალხისთვის იქნება ეს. ყველაზე საუკეთესო საშუალება PayPal-დან თანხის გამოტანის. რაც მივაგებ ინტერნეტში, ახლა იმის მიხედვით გავაკეთე ვიდეო. მეტი უკეთესი საშუალებები ჯერჯერობით ვერაფერი ვერ ვნახე და თქვენ თუ იცით უკეთესი საშუალება PayPal-დან თანხის გამოტანის, გთხოვთ დაწეროთ კომენტარებში ქვემოთ. და მადლობელი ვიქნები. და ეს აღარ დამთავრებია, ესე იგი M-Buy-ზე თუ მაღაზია გაქვთ, იღებთ პირდაპირ სკრინშოტს, რომ M-Buy-ზე მაღაზია გაქვთ და ტავარი, ფული, ყველაფერი, რა ასე რომ ვთქვათ, სკრინშოტს იღებთ. თქვენ აკაუნტის სკრინშოტს, ესე M-Buy-ის აკაუნტის სკრინშოტს და უგზავნით. და ეგრევე 2 დღეში, 3 დღეში მაქსიმუმ 3 დღეში გიკეთებენ უკვე ანგარიშს და ვირტუალ ანგარიშს და თავისუფლად გამოგაქვთ თანხა. და ამ Payoneer-ის კარტად შეგიძლიათ ისედაც მოიხმაროთ, ჩარიცხოთ თანხა და იმითი ნაკაი ნებისმიერ ქვეყანაში აიღებთ, ესე იგი ფულს სადაც გინდათ, არ არის პრობლემა. მე მგონი 48 ქვეყანაში შეიძლება ამ ვიზა ბარათის გამოყენება რა, როცა ჩამოგივართ, მე უკვე ჩამომივიდა. მოდა ანგარიში ამ წუთში ფული არ მაქვს რომ ჩავრიცხო ეს ანგარიშზე, ნუ გავააქტიურო ეს PayPal-ზე ეს ბარათი და ეს იყო დღევანდელი ჩემი ვიდეო, თუ მოგეწონათ, ლაიქეთ, გამოიწერეთ არხი. ეხლა გიგებშვიდობებით, ალბათ საინტერესო იყო, ასე მგონია.